კარგი, დაიწყოთ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. მოლოდინი იყო ესეთი, რომ ვერს მივხვდით იმისა, რომ ჩვენს ივენტში გარკვეულით ეწერა, რომ მხოლოდ ფრაგმენტებს ვანახებით ფილმიდან, ისეთ, რომელიც შევიდა ფილმში და ისეთი, რომელიც არ შევიდა. მაინც მოლოდინი იყო, რომ დღეს გვექნებოდა ფილმის ჩვენება. ბოდიში მოწეს ფილმის ჩვენება არ გვექნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს დღეც მოვა აუცილებლად. მაგრამ მგონი ძალიან საინტერესო ინტერვიუ გველოდება წინ მაინც. ესე იგი, ამ ფილმის On the Move, ქართულად ოთახების ავტორები არიან ჩვენი სტუმრები. ცირა ქვასალია, რუსთავ ფანოზიშვილი. ცირა არის ავტორი, რეჟისორი, ოპერატორი, მე მონტაჟე, პროდიუსერი. მონტაჟე სხვები ძიქმენ და რუსუდანს წარმოადგენ როგორც პროდიუსერს. ალბათ შეიძლებოდა ყველაფერი ეს მეთქვა რუსუდანზეც, მაგრამ ხო, ამ თვალსაზრისით საინტერესო პროექტი არის. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამე არის, როგორ მუშაობდით, მაგრამ სხვა რაღაცებიც აქვს ამ პროექტს, ძალიან საინტერესო, რაც მე საუბრის განმავლობაში ნელ-ნელა ვფიქრობ, რომ გამოიკვეთება. ესე იგი, მოკლედ, ყველაზე მოკლედ თუ შეიძლება ვთქვათ, ოთახები არის დოკუმენტური ფილმი მათზე, ვინც ცხოვრობენ თბილისის ხანდაზმულთა თავშესაფარში. დაახლოებით 70 ადამიანია ასეთი და ეს ადამიანები აქ არიან, იმიტომ რომ არ აქვთ სხვა საცხოვრებელი ადგილი, სხვა შანსი არ აქვს, რომ არ აქვს შანსი, რომ სადმე სხვაგან იცხოვრო. მე მინდა დავიწყო ისევ ამ ორი სათაურით. ქართულად ფილმს ქვია ოთახები, ინგლისურად ქვია On the Move, მოძრაობაში, თუ სწორი თარგმანია. და საინტერესოა, ერთმანეთს რო ემთხვეოდეს ეს სათაური, მეტნაკლებად გასაგები იქნებოდა. მაგრამ თითქოს ეს მოძრაობაში და ოთახები რაღაცნაირად ერთმანეთის საპირისპირო ცნებებია. და შეიძლება, რომ ამაზე საუბრით დავიწყოთ ჩვენი ინტერვიუ. რატომ ორი სათაური, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ერთმანეთს გამორიცხავს? ხო, დაიწყო შე. შემიძლია გავხსნა, როგორ ვარქმევდით ამ სახელებს. ანუ ჯერ დაერქვა On the Move, ანუ ჯერ მოიგეთ ინგლისურად, ხო, როგორც იყო ის, რაც გვიდო, როგორც გვცნობდით, რო ქმეოდა ფილმს. როცა წამოვიდა, მცირას იდეა იყო ეს, რომ მოდი დავარქოთ On the Move. და ეს გამოხატავდა ძალიან კარგად მთელი ფილმის კონცეფციასაც და შინაარსაც, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან სულ მოძრაობაში, სულ სადღაც გადადიან და გადატანით მნიშვნელობითაც არიან On the Move, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც თავის სახლებისგან შორს ცხოვრობენ. და ქართულად უკვე ოთახები, ანუ ოთახები, ხო, ანუ რა არის, ანუ მთავარი იდეა ამ ფილმის, რომ ეს ადამიანები, ვინც ცხოვრობენ თავისთავად, ყველას აქვს თავისი ოთახი, თავისი პატარა სივრცე, და ეს ოთახები მაგათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მაგის მიერ რაც წარმოვიდნენ თავიანთი სახლებიდან და იქ გადასახლდნენ, ეს ოთახი წარმოადგენს მაგათ, ასე ვთქვათ, მთავარ საკუთრებას, სადაც აქვთ ყველაფერი, თავიანთი ნივთები, რაც ანუ წამოყვათ თავიანთი სახლებიდან. და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ამ ოთახის კარებს როცა უნდა ჩაკეტავენ, როცა უნდა გააღებენ და ასე ვთქვათ მართავენ ამ სივრცეს. On the Move, აი როგორც რუსო თქვა, იმიტომ რომ რაღაცა ხო სხვადასხვა ის არის, მაგრამ აი ერთიანობაში ძალიან ერთგვის ერთმანეთს, იმიტომ რომ ერთი მხრივ თითქოს მოძრაობაში არიან, მაგრამ მეორე მხრივ მაინც ამ ოთახებში არიან. ანუ ის არის მაგათი ერთადერთი ადგილი და მოკლედ რო თქვა, რაზე არის, ანუ როგორ იწყება, როგორ არის სიუჟეტი. ანუ ფილმი იწყება იმით, რომ ესენი უნდა გადავიდნენ დროებით, ანუ ესენი ცხოვრობენ თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატში, თემქაზე, რომელიც არის თბილისში, თემქაზე. ეს არის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ინსტიტუცია, სადაც ხანდაზმული ადამიანები ცხოვრობენ. და ანუ ამ პანსიონატში დროებით ჰქონდათ რემონტი, რის გამოც ჩემი ფილმის გმირები უნდა გადასულიყვნენ დროებით სცენაზე, ანუ იმავე ინსტიტუციის, იმავე შენობაში არსებულ საკონცერტო დარბაზის სცენაზე უნდა ყოფილიყო ნაწილი, ნაწილი ქვემოთ. და ეს გამოწვეული იყო იმით, რომ სივრცე უცებ შეიზღუდა და იქიდან გამომდინარე, რომ თავიანთი ოთახებიდან უნდა გამოსულიყვნენ, იქ უნდა დასახლებულიყვნენ დროებით.
და ეს არ მომწონდათ ძალიან, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, თავიანთი სივრცე რომელიც ჩაკეტვაც და გაღებაც როცა უნდა მასში შეუძლიათ, ეს დროები შეესყოთ და იქ უფრო ფართო და ასე ვთქვათ, შელახული იყო მაგათი იდენტობა, ესე რომ. ან ესე იწება ფილმი, აი ამ ახალ სივრცეებაში და სწორედ ეს არის ის ფრაგმენტი, რომელიც ჩვენებასაც დღეს ვაპირებთ, ეს არის ფაქტობრივად ფილმის დასაწყისი, ასე იწყება ეს ფილმი და შოთ არის ერთ-ერთი გმირი ფილმის. ხავარი გმირი. მოდი ჯერ ეს სცენა ნახოთ და მე თუ შეიძლება რომ გავიცნოთ ის გმირები, ვის გარშემო სტრიალებს ეს მთელი ისტორია, იმიტომ რომ 70 ადამიანია და სულ რამდენიმე გმირი ყავს ამ ფილმში, ხო? კარგი, მოდი ჯერ ეს შეგვიძლია, მე მგონი უფრო გასაგებინოთ მოკლედ, შოთა არის ერთ-ერთი გმირი, რომელიც ასევე უნდა გადავიდეს თავისი ოთახიდან საკონცერტო დარბაზში, ან ადმინისტრაციამ გადაწყვიტა, რომ უნდა დასახლდნენ, იმიტომ რომ ადგილი არ არის ბევრი და შოთა არის 90 წლის იმ დროისთვის, ახლა უკვე 92 წლის და არ უნდა ამ იმაში გადასვლა ოთახში, ამ საკონცერტო დარბაზში, იმიტომ რომ ამბობს რომ იქო მეო ჩემი ისა ასე ვთქვათ privacy როგორი პირადი სივრცე შემეზღუდებაო და სხვა კუნჯულს ეძებს პანსიონატში, სადაც შეიძლება რომ მოთავსდეს, ხო? რომელიც დაიკეტება. ანუ ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ოთახი, რომელიც ოთახი კი არა, პატარა კუნჯულიც, ოღონდ დაიკეტოს და აი ახლა მაგაზე ეძებს. პანსიონში თუ პანსიონატში მეუღლესთან ერთად. კი, ანუ მეუღლესთან ერთად, რომელიც იქვე მოიყვანა, ანუ დაახლოებით 3-4 წლის წინ დაქორწინდა იმ ქალბატონზე, რომელსაც მე გაჩვენებ. არა რე ოთახი, ესენი ეს სკაპი კი არა შულო, ეს ნაგარია, ნაგარი. აბა ასეთი სკაპი გინახნია თქვენ? აი რა არის დიახ, და ამ ოთახში გინდათ იცხოვროთ? აი ამ იმფები იყო ახალი კვიბები, აი მოდი თქილა. ეს შეიძლება. აი. ჩემზე ვერნა. აი. აი ეს მოდი. აი. აა. აი. რამადო ნატილია. შოთა მოდი ერთუ დაგიკრა. ხო, რა არის? მითხარი რა. ეხა მე ჩემს აზრს გეტყვი. აი ეს არის ძიძი ოთახი. ტუალეტიც არის შიგ. და რა? კრანიც არის, ყველაფერი და იქ რო შეხვით რა. და მე საბერდებს. მოდი გაჩვენო. რა სწובს? ეს თუ ძვანა. მოდი გაჩვენო, მოდი. ეს კაცი რა. შოთა მოდი არ? აი აქ. რა მხელა ოთახი არის? ვერ დაეტარი თაკა? მე ხო არია, კაცო. მერინა, რა მოხდა მერინა? მე სულთან მე ცოფარი რობოტიკა. აა, კანდი რა, ხოლმე რა. მე მასალაში ვიდე. რა მასალა, კაცო, აბა. ანუ რა, ეხლა მე ჩემი სული მანდავ ხე? თუ ვერ მე გიქნები შეიძლება ამეთქვა. მე მეგონა რა უნდა მისცეს. არ გამიგო ზარასა ბობს. გასაგებია, მაგრამ თუ მე რა ასწრებს გიორგი ბავშვთან საფამია და არის.
ვიცი მან სამუნა ტუალეტი ხარ არის წალი არ არის არაფერი არ არის აი აქ ვიშები ერგე გუთ ხარი დირექტორ ციაშოთა აქ წყალი რო არ არის მართლა წყალი არ არის და დავდებ ვედრით მაცივარი ბაქს და ცივას შევინახავ აბრა ხანა ტუალეტში წავალ აი იქ სადა როგორც გიჩიდეს ისე ღებილსო აბა იქ შეიძლება ყოფნა შვილო ხონახე ტაბლა რა ხანა როგორც მიჩიდეს ისე გერდესო აბა შვილო ბოლოს და ბოლოს რომ მეუნება ამ ხნის კარტია როგორ მივიღო მაგართან მე ეხლა შედი ნახე რამდენი ხალი წევს და ამ ხალებთან მე როგორ დავწვე აჰა აი შედიმე ნახე კონი მე დაკლებად შეიქმნა წარმოქმნა რა მოხდება ასე ვთქვა ფილმში იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს ფილმის მთელი ამ დიდი ნაწილი სწორედ ამ განსაკუთრებული მონანის გარშემო ვითარდება იწყება რემონტი და ტოვებენ ამ ოთახებს რომელსაც ეს არიან ძალიან ძლიერად მიჯაჭულები ერთადერთი სივრცეა მათი მარტოობის ასე ვთქვა თუ საკუთარ თავთან დარჩენის ამ უზარმაზარ პანსიონატის შენობაში. ცე ძალიან საინტერესო გმირები არიან. მე ისე Facebook-ის გვერდს დავუბრუნდები. შეიძლება ძალიან სახასიათო გმირები არიან. ძალიან არაორდინარული ადამიანები. შეიძლება რომ მოყვე იმ გმირების შესახებ, იმ თავარი გმირების შესახებ, ვისაც გავიცნობთ ამ ფილმში. აა ფილმს ყავს ოთხი თავარი გმირი. აა ერთი იყო შოთა, რომელიც ნახეთ, ერთი არის ეს უშანგი, არის ვიოლა და პავლე, რომელიც იყო ისეთი ყველაზე ასე ვთქვათ, იდუმალი გმირი. ესე დავარქვი ჩემი მეგობრი პავლის სურათი ერთმანეთს არ არის. იმიტომ რომ და უშანგიც საინტერესოა, იმიტომ რომ არის 85 წლის უკვე, აი ეს რომელიც ჩანს ასე ვთქვათ სპორტსმენი და მთელი ცხოვრება უნდა და ყოფილიყო გამოსულიყო სპორტსმენი, მაგრამ რაღაც იმას შეუშალა ხელი ცხოვრებაში, რომ ვერ გამოვიდა და დღემდე ვარჯიშობს. და იმდენად ანუ არის ჩართული ამ ვარჯიში, რომ აი ხელი მაგის ახლანდელი იდენტობა არის დაკავშირებული ვარჯიშთან. ეს არის ვიოლა, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი საინტერესო გმირი და ეს არის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სცენა, სადაც ლაპარაკობს სიბერეზე, სიყვარულზე, ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ეს არის საკონცერტო დარბაზი, სადაც ცხოვრობენ აქ უბრალოდ ისე ჩანს ცოტა ნელად. აი ეს არის პავლე, რომელსაც მე მომიქსოვა. პატარა ისა რა ან ნასკები ეს წინდები ეს ვიოლა შეყარებული ეს არის ვიოლა ეს არის ფალატონი ვიოლა შეყარებული რომელიც ასევე არის ამ ფილმის ერთ-ერთი გმირი ხო აი ერთ რაღაც მის მაგრამ აი რაღაც მე დავამატო ანუ ნინა შენ თქვი რომ ანუ გამორჩე ჩემს თარ არიან გამორჩე ანუ არ ცოტა стереოტიპოდ უყურებდი მეც როცა თავიდან დავით გავეცანი ამ გმირებს რომ რატომ არის გამორჩეული და ანუ ექსტრაორდინარული ადამიანები იმიტომ რომ რაღაცას აკეთებენ აი სწორედ მაგას გვაჩვენებს მე მგონი ეგ ფილმი რომ არიან განსაკუთრებ ჩაოლებრივი ადამიანები არიან რომლებიც როგორც აღმოჩნდა და მე აღმოვაჩინე ამ ფილმის კადრების ნახვის და მასზე უმუშავდი შემდეგ რომ
ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ ადამიან, ნებისმიერი ადამიანი არის ძალიან აქტიური, მოქმედი და რაღაცებს აკეთებს, აკეთებს ან ხატვას იწყებს, ან სიყვარულს ეძებს და ასე შემდეგ. რა, ანუ რა თქმა უნდა, არიან ძალიან საინტერესო ადამიანები, მაგრამ მე მაგალითად პირად ექსტერიოტიპი დამირღვი ამ ფილმმა და მაგაზე მუშაობამ, რომ არ არის ადამიანური, ჩვეულებრივი ადამიანური, ანუ რაღაც თავისებურება ის, რომ სულ მოქმედებს, სულ რაღაცებს აკეთებ და რა ვიცი, მე კიდე თქვა და არა, მე მაგალითად დავამატებდი რა ასაკში. მე დავამატებდი, რომ ჩემი აზრით ასაკი მაინც არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვთქვათ, ჩვეულებრივ, ანუ როცა ახალგაზრდა არის, მე მაგალითად ეგ დავინახე, რომ როცა ახალგაზრდა არის ადამიანი, იმდენად არაფერს დროს და უფრო ფლანგავს, იმიტომ რომ არის, ანუ გონია რომ არასდროს არ დაბერდება, მაგრამ ესენი უკვე იმ ასაკში არიან უკვე, როცა იციან, რომ არის შეზღუდული მათი დრო და ეს ძალიან გამააქტიურებს მოქმედებს ტემპებს, ხო. ყველანაირად, ყველანაირი ტემპი აქვს აჩქარებული და მე მაგალითად გამიგია მაგათგან ხშირად, რომ აი რაღაცაზე ნერვიულობ, აი რატო ნერვიულობ, რომ მეუბნებოდი ხოლმე შენო, ანუ ახალგაზრდა ხარო და შენო ყველაფერი წინ გაქვსო და ჩვენო, ანუ ძალიან ცოტა დრო გაქვს დარჩენილიო და ეს მართლა მარტო სიტყვები არიყო. ანუ ამ ფილმში ჩანს, რომ მაგალითად შოთაც, რომლის ერთ-ერთი, ანუ მთავარი თემა არის ერთ-ერთი ფილმის, რომ შოთაც უნდა ეკლესიის აშენება, პატარა მინი ეკლესიის აშენება, სადაც ვითომ ღმერთს, ასე ვთქვათ, დაპირდა და აუცილებლად უნდა, სადაც ანუ აღიულინება, ასე ვთქვათ, ღვთის მსახურება, ხალხი დაანთებს სანთელს რაღაცა და ეს მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაფერს აკეთებს. ამიტომ მართლა პატარა ეკლესიას მე გააკეთებს ფილმის ბოლოს ჩანს ეს, რომ პატარა ეს მინი ეკლესია, მაგრამ მან ადამიანი ვერ შევა, ანუ ვერც მსახურებას ვერ აღასრულებს, მაგრამ მაინც ანუ ეს ის ახასიათებთ, ვთქვათ, გააქტიურება, ეს არის ერთ-ერთი მაკეტი, რომელიც გააკეთა შოთან და ეს შოთა არასდროს არის, რომ სულ რაღაცას აკეთებს და აი ეს ფათიშორის ვიტყვი ახლა პრინციპში, რომ იანვარში გადავწყვიტე, რომ პატარა ის გავაკეთო პანსიონატში შოთას ნივთების გამოფენეს. და ძალიან ბედნიერია თვითონ, რომ ვიღაცები შეიძლება მოვიდნენ და რაღაცები იყიდონ. სირა, მე რა მინდოდა ამ თემაზე გვესაუბრება, რახან ჩამოვარდა ამაზე საუბარი. მოდი ეს ავხსნათ, ან აგვიხსენთ, ან გავუზიარეთ თქვენი გამოცდილება. ჩემს პრაქტიკაში თითქოს ასე ახლოს სხვა შემთხვევა არ მქონია. არის ერთადერთი პროექტი, ესე ვიტყოდი, რომლის შინაარსი არ იმალება, რომლის გმირები გასაიდუმლოებულები არ არიან, რომლის ავტორები ესე თამამად და ღიად ყვებიან თითოეული დეტალის შესახებ, რომელიც მოხდა, არ მოხდა ფილმში და უფრო მეტი. სანამ ფილმს ნახავდეთ, მანამდე შექმენით გვერდი Facebook-ზე, სადაც ყველა შეგვიძლია გავიცნოთ, სადაც შეგვიძლია ვნახოთ ვიდეოები, რომელსაც იღებდით ამ პროექტზე მუშაობის დროს. რატო გადაწყვეტეთ, რომ წასულიყავით აი ასეთი მიმართულებით? არ ყოფილიყო თქვენი აუდიტორია მოლოდინის რეჟიმში, რაღაც უცნობის გაგების მოლოდინის რეჟიმში და პირიქით თავიდანვე ესეთი, როგორ ვთქვა, თავიდანვე ესე ღიად გაგეცათ თქვენი მასალები მანამდე, სანამ ფილმი ეკრანზე გამოვიდოდა? თავიდან როგორც მახსოვს, შევქმნით ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გქონოდა თავმოყრილი მასალა სადღაც. თქვენთვის პირადად? არა, ხო, პირადად არა, ჩვეულებრივ საჯაროდ. და შეგვექმნა მოლოდინი ზუსტად იმ რაღაც პატარა თიზერებით და თუმცა ჩემი ეს ამ ყოველფერს გაემატა და რაღაც თავისებური გახადა ცირას რაღაც და თავისებურმა სურმა გაეზიარებინა ეს, ანუ იმდენად აი უნდა და რომ გაეზიარებინა ყოველფერს ნახულობ და რაღაც სხვებისთვის მერე მიეღო იმათგან ვთქვათ შეფასებები და ასე შემდეგ. ანუ უფრო აი თვითონ ავტორის განსაკუთრებული დამოკიდებულებაც იყო, მე როგორც უყურებ ეხა. თუმცა ის, რომ შეგვექნა მოლოდინი, იმით რომ არაფერი არ გვეჩვენებინა, ეს არ იყო ჩვენი პოზიცია. პირიქით გვინდოდა, რომ გაგვეცნა გმირები და დავოდებოდა მაყურებელი
ფილმს და პრინციპში ეგრეც მოხდა და ძალიან ბევრი ადამიანი ვინც უკვე დაუსრულებელი ძიცის ავტორები და ეს ავტორები და გმირები და ასე შემდეგ ბევრი რაღაც დეტალი იციან მასზე. ხო, მე დავამატებდი რომ მე დაახლოებით იყო 4 წლის 3 წლის წინ შევქმნი ეგ გვერდი და მაშინ არც ხონდა დაწყებული გადაღება ესე, მაგრამ აი უბრალოდ შევქმნი. მე რო დავიწყე გადაღება აქტიურად რაღაც დავამატე ვიდეოები და თავიდან არც ან ძალიან ჩემთვის ძალიან გაუაზრებელი ხო, ანუ არ დამიგეგმია ესე რომ თქვა მოდი მე ამას დავდებ და ეს თემოლოდი იქნება და რაღაცა. უბრალოდ როგორც კი რაღაც პატარა რაღაცები დავდე, ეგრევე რაღაცა ინტერესი წამოვიდა ხალხისგან და რაღაც ნაწილისგან ადამიანების და მე უბრალოდ ძალიან ჩამიქრია, მაგრამ რაღაცა კიდე და ვიყოფოთ არა მეგობრებმა მითხეს მე რომ აი ძალიან ბევრი ამის ხوارდებო, ანუ იქნება ცოტა ხო, მაგრამ აზარ არის კაჩერდება ბატონო ხო არ აზარალებ ხო, ანუ ზედმეტად დებ მასალებსო, მაგრამ რაღაც მეჩი არ მგონია მე საპირისპირო აზრით მომისმენია რომ პირიქით ძალიან დავინტერესდეს და გვაინტერესებდა, მაგრამ რავი ახლანდელი გადასახედიდან მეც მგონია რომ დადებითად იმოქმედა უფრო ვიდრე უარყოფითად ფილმზე. თუმცა მე ის მასალები ვთქვა რაც YouTube-ზე იყო ჩემს აკაუნტზე, რაღაცები მართლა უკვე დავაფრაიეთ, იმიტომ რომ ბევრი ფესტივალი ითხოვს მე უკვე რომ არ იყოს ესე ფრაგმენტები ჩვენები და ძალიან რესტრიქტით შეზღუდულა დაჩვენო ის თქვა რაც არის ტრეილერში, მაგრამ არა ესეთ დიდი სცენები მაგალითად. ოსუღაში საინტერესო ექსპერიმენტია, რომლის შედეგებით მე უფრო ცხადი იქნება, მაგრამ ამ პროექტზე მუშაობის მე რაც მაქვს ინფორმაცია, რასაც ხედავ გარედან, მთელი როგორ ვთქვა, ყველაზე ძალიან საინტერესო არის დაკვირვება სწორედ ამ პროცესზე, როგორ შეხვედით ინტერაქციაში თუ კომუნიკაციაში ამ ადამიანებთან, ამ თემებთან, იმ თემებთან, რომელიც მე ფილმში იშლება. საქმე იმაშია, რომ ჩემთვისაც მოულოდნელი იყო ეს, მე კი ვიცოდი დღიდან დაწყებისა ამ პროექტის, რომ აი ძირა მუშაობს ამ თემაზე, იღებს დოკუმენტურ ფილმს, მაგრამ ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ 15 წელი გავიდა. პირველი დღიდან 2001 წელში დაიწყე კვლევა, ესე არ მითხარი, 2001 წელში თითქმის 2011. კი, კი, კი. არა, 15 არ გასულა. არა, 2001-ში, 2001-ში, ხო? არა, 11-ში. 2011-ში. ბოდიში 6 წელი გამოდის. Ну, თითქმის, ხო? არა, 5. ხო, ну, გაცილებით უფრო ნაკლებია, ვიდრე. ხო, შეხოსი საკმაოდ დიდი დრო არის, კი. მაგრამ 6 წელი არ არის ამ ადამიანებთან კომუნიკაცია გაქვს, 2 წელია სულ რაც უშაობს ფილმის გადაღება დაიწყე. ერთი რომ რატო გაგრძელდა ამდენ ხანს, იმიტომ რომ რესურსები არ ქონდათ, თუ თავისთავად ეს იყო ექსპერიმენტი, რომელიც ესეც იყო ჩაფიქრებული. არა, ну, ახლა მე არ მიფიქრია რომ 4 წელი ერთი და იგივე რაღაცაზე უნდა მიმუშავო, მაგრამ 2011 წელს დავიწყე, თქო, სტატია დავწერე. დამაინტერესა უბრალოდ ამ თემამ, როგორ ცხოვრობენ ფანტაზმები მარტო, ოღონდ ისინი ვინც თავიანთ სახლებში, ანუ თავიანთ ოჯახებში, შვილებთან და შვილებთან არ არიან და არიან ინსტიტუციაში. და მაშინ დავწერე 2011 წელს სტატია, მაგრამ ანუ ახლა რომ ვკითხულობ, ძალიან მოინტერესოა ეს სტატია ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან ზედაპირული, ახლა 1 და 2 მისვით დაწერილია. მე ანუ სულ ფიქრობდი რომ გამეკეთებინა, იმიტომ რომ ისეთი საინტერესო გმირები იყვნენ, თქვა და სხვა შორს ერთი გმირი მყავდა მაშინ, ესე თქვა ჩაფიქრებული, მაგრამ საკმაოდ ასაკში იყო და უკვე მე ვეღარ გადავიდე და სამწუხაროდ მე გარდაიცვალა კიდევაც. ანუ და სხვა შორს ვიოლა 2 წლის წინ გავიცანი ზუსტად მას მე რაც კამერით მივედი იქ და ვიოლა იმდენად ვარსკვლავია იქ და იმდენად ყოველას უყვარს და იმდენად შესამჩნევია, რომ შეუძლებელი იყო რა არ შეგემჩნია და ძალიან არტისტულიც არის პრინციპში და ერთ-ერთი მიზეზი იყო რატომაც ავარჩიდა ის უშანგი, მაგალითად იმიტომ იყო საინტერესო რომ აი რისერჩის დროს როდესაც იქ ვიყავი, ფსიქოლოგი იყო, ახლა აღარ არის ფსიქოლოგი, არ მუშაობს და საინტერესო მომენტი იყო რომ ვიყავი ფსიქოლოგის ოთახში, შემოვიდა ვიღაცა კაცი, რომელიც ამბობს რომ ბიოგრაფიას წერო და კარნახობს ამ იმას ფსიქოლოგს და
როგორი და მითქი ანუ რას რა ბიოგრაფიას ესოც წერს თქო და ანუ ესო წერსო თავის ბიოგრაფიას თუ როგორ უნდა და გამოსულიყო ასე თქვა სპორტსმენი და ვერ გამოვიდა და ძალიან საინტერესო და მითქი წარმოვიდინო ეგრევე ძალიან საინტერესო გმირია და ესეც იქნება ჩემი ერთ-ერთი გმირი თქო ხო და ანუ შოთა იმ თვალსაზრისით არის საინტერესო რომ შოთას მუშევრებით ანუ ეს პატარა რაღაც რასაც აკეთებს გინდა ეს იქნება რა პატარა სუვენირები თელ პანსიონატში არის ასე თქვა გამოფენილი და ყველა იცნობს. ხო და მე უკვე ან მე პრინციპში მინდა თქვა რომ გამიმართლა, იმიტომ რომ დაიწყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს გადასვლის მომენტი, რომელმაც შეძინა ასე თქვა დრამატურგია, იმიტომ რომ დაიწყო ამით რაღაც მომენტში განვითარდა და დამთავრდა და ეს ძალიან დაეხმარა ფილმს. ნუ არ ვიცი, ეგ რო არ ყოფილიყო გადასვლა სულიად სხვანაირი ფილმი იქნებოდა, მაგრამ შეიძლება და უკეთესიც ყოფილიყო, არ ვიცი. შეიძლება უფრო აი ჩაღრმავებული თითოეულ გმირზე ყოფილიყო და არა მოვლენაზე, რომელიც არის გადასვლა ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს გადასვლა მეორე მხრივ არის სიმბოლური, სიმთვალსაზრისით, რომ ეს ენქო წამოვიდნენ თავიანთი სახლებიდან და გადასახლდნენ და თითქოს ეგეც ეგეთი მომენტი იყო, რომ კიდე ერთხელ დადგა საფრთხის ქვეშ მაგათი უსაფრთხოება. ანუ უსაფრთხოება იმ თვალსაზრისით, ოთახების დატოვება მოხდა და გადავიდნენ ოთახში. ერთ-ერთი გმირი ასე ვთქვათ, ოლასე 15 რატო ჩავაცილდა 15 წელს 5 იყოს, რომელიც ასევე არ არის ცოტა დრო 4 5 2015-ია მალე ეს კვირაში. ძალიან კიდე ჩემთვის რატო იყო საინტერესო ეს პროექტი, რომ ავტორები ძალიან უშუალო კომუნიკაციაში იყავით თქვენი ფილმის გმირებთან. ეს გახდა თქვენ გახდით მათი ცხოვრების ნაწილი და ისინი გახდნენ თქვენი ცხოვრების ნაწილი და ეს არ იყო მხოლოდ სამუშაოსთვის, მხოლოდ კინოსთვის. მე მგონი თუ შეიძლება რაღაცნაირად დაითვალოს თქვენი კომუნიკაცია ფილმისთვის და პერსონალური უფრო დიდ წილს აიღებდა ამ თქვენი ურთიერთობის აბსოლუტურად არც ფილმში შევიდა სცენები, არც იღებდით დაბადების დღეები, გასვენებები, დახმარება და შეიძლება ცოტა რომ მეტი მოგვიყვეთ იმაზე, რა იყო ეს ფილმი პერსონალურად თქვენთვის და რა ამბები ხდებოდა ამ წლების განმავლობაში ამ პანსიონატში. ანუ რამდენიმე ადამიანი გარდაიცვალა, მე მგონი ქორწილიც კი გადაიხადეს, ხო, ყველაფერი მოხდეთ თქვენ თვალწინ და როგორც ამბობთ, რაც არ უნდა მოულოდნელი იყოს ჩვენთვის, კიდევ უფრო ინტენსიურად ხდება იქ, იმიტომ რომ ეს დროის ჩარჩო არსებობს და ყველაფრის მოსწრებას უფრო ცდილობენ. თითქოს იქ უფრო ინტენსიურია ეს ცხოვრება და შეიძლება ჩვენ ესეც გაგვიზიაროთ, რა ხდებოდა ამ ხუთი წლის განმავლობაში პირადად თქვენთვის. მე გავიხსენები, როცა ამ პროცესში ჩავერთე უკვე 2013 წელს იქამდეცი რა, თქო, როდესაც დავლაპარაკეთ მინაცირამ და მოდი რაღაც მე შეუერთდებოდი, ასე თქო, ეს გადავსვეთ. როდესაც მივედი სამშაბათში, სახლში, უკვე დამხვდა ესეთ სიტუაცია, ძალიან გახსნილი, ეს ყველაფერი უკვე ასე თქო მოგვარებული იყო ჭალებში, ანუ რო თავისთავად მომხდარი. ძალიან გახსნილი ადამიანები, ყველა ძალიან უყვარს ცირა, ოღონდსები ხვდებიან, რომიდიან და მეც გამიჩნდა ცირას მეგობარი, მეც ეს ასევე ყველა შემიყვარა, იმიტომ რომ მეც ფილმზე ვმუშავდი, ცირას მეგობარი ვიყავ, ესე კარგი ადამიანი ვიყავი და ანუ მე პირადად აი ეს გარემოება უკვე დამხვდა და ძალიან ბუნებრივად მივიღე ბედნიერად და ჩავერთი ამაში და ნუ ეს როგორ მოახარო ჩემი შაბეშობით, ეს იყო ცირას მუშაობის შედეგი კვლევის პერიოდში, რა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტური ფილმის დროს და ბევრი ამბობს ამას და ანუ შეგვიძლია გამოცდებას, ანუ ცირას შეუძლია ალბათ ამაზე რომ ისაუბროს, ანუ კვლევის პერიოდში როგორ ეს იყო ჩემთვის ძალიან მაგალითი იმის, როგორ შეგვიძლია რომ ახლოს, ძალიან ახლოს მიხვიდე პერსონაჟებთან, მიუხედავად იმისა რომ ფილმში არ ვიცი ეს რამდენად ჩანს, ფილმში არის მოცემულობა ჩემი აზრით, რომ ძალიან გახსნილები არიან პერსონაჟები, თუმცა არ არის აი ძალიან ახლოს, ანუ უფრო რაღაცა დისტანცია თუნდაც კადრების ორი რაღაცა ერთ მომენტში გადავწყვეტეთ, რომ ეგრე გაგკეთებინა, რომ ჩემი ასე ვთქვათ პრეზენს
ხო, არსებობა არ ყოფილი იყო ძალიან ხაზგასმული. ხო, და თუნდაც აი კადრებიც ახლა არ ვიცი სადაც სხვა თემას გადადებარ, მაგრამ უცებ აღნიშნავ, აი მაგალითად შეამჩნევთ, რომ ანუ არის ძირითადად მედიუმ კადრები, ან შორი ხედები. ხო, არ არის ესეთი დოკუმენტური, სადაც მთელი საათნახევარი მისდევ ადამიანის თვალის მოძრაობას და ასიმდე, ანუ აი რაღაც ფიზიკურად სიახლოვით ახმარ, მაგრამ მოხერხებულია რაღაცნაირად, რომ მივხედავთ ამ იმისე, რომ ხდები, რომ რეჟისორი არის დისტანცირებული, ისინი თავისთვის არიან ძალიან გახსნილები და ჩვეულებრივ ცხოვრებას ცხოვრობენ, ასე ვთქვათ რა. და კიდე ერთს აღნიშნავ, რომ ეს იყო მათთვის ძალიან ჩემი შთაბეჭდილებით და მათთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და არის ის, რომ ადამიანები იქ მივიდნენ, მათი ცხოვრება და მათი რაღაცები აღმოჩნდა მათთვის საინტერესო და ძალიან ბედნიერები და გახსნილები აღმოჩნდნენ თვითონ ამისთვის. და ჯერ ერთი ის, რომ თვითონ მოუნდათ, რომ გაეზიარებინათ ეს ყველაფერი კადრისთვის თუ კადრის მიღმა და ან გარედან მოსული შეიძლება არ ვიცი ახალგაზრდობის თემაც არის, რომ ახალგაზრდებთან ურთიერთობა არ ის ფიქრობ, ხო, შეიძლება ან გარედან მოსული ადამიანები, რომლებიც მათთვის არის, მათ ყავთ თავენთი ნაცნობები, ნაცნობები, რომლებიც ზოგჯერ მიდიან, მაგრამ მაინც ხო ძირითადად ერთ სივრცეში არიან. და ესეც მათთვის იყო სიახლე და რაღაც ბედნიერების მომტანი და თვითონაც სულ გამოდიან ინიციატივით და მე ყოფილი შემთხვევაში როცა დიდხანს არ ვიყავი და მირეკავდნენ, რომ რატო არ გნახულობ და არ მოდიხარ და რაღაც პოსტერები გააკეთეს და ცირას ფოტოები გადააღებინეს, რომ რუსო მოგვენატრე და აი ტიროდი მართლა ძალიან საოცარ სიტყვას გვაჩვენებენ თვითონაც. მათი მხრიდანაც იყო. მე მგონი ეგ კიდე გამოწვეულია იმით, რომ ზოგადად ახლა იქ მარტო ქართ საქართველოს საქართველოსი არ ითქმის, რომ ყველანაირ მოვლენაზე მედიას აქვს ძალიან ზედაპირული, ასე ვთქვათ, წვდომა. ან წვდომა აქ რა, ანუ ყველა მედიას აქვს ძალიან ცოტა დრო ნებისმიერი რაღაცის გაშუქებისთვის. გაშუქება არის ესეც, იმიტომ რომ არის ადამიანების ცხოვრების ჩვენება, ასე ვთქვათ. ხო, და არის მედია, რომელიც ანუ მედიუმი, ამ შემთხვევაში დოკუმენტური ფილმი და იმათ ყველაზე მეტად უკვირდათ ერთი რამე, რომელიც ყველას უკვირს ზოგადად ალბათ საქართველოსიც და მის გარეთაც, რომ აი ამდენი ხანი რასაკეთებ აქ, ანუ რა ამდენი ხანი რა ვერ გადაიღიან, რას ქვია 9 თვე თუ 10 თვე იყო, რაც მე იქ ვიყავი, ანუ ვიღებდი აქტიურად, მაგრამ რო არ ვიღებდი, მაშინაც იქ ვიყავი, იმიტომ რომ იქ დეტალურად რაღაცები თუ გამოგრჩა, უკვე გამოდის, რომ კარგი რაღაცას ვერ გადაიღებ. ანუ იქ უნდა იყოს სრულად ყველანაირად, ემოციურად, ფიზიკურად ჩართული. ხო, და ეგ უკვირდათ ყველაზე მეტად, და უიმე რამდენი ხანია და ვით ვერ გადაიღე, აი ეს ის კონტაქტი. ხო, და ჩემი აზრით ის, რომ მე მართლა მაინტერესებდა მაგათი ცხოვრება და არა ერთი მისვლით და ორი მისვლით, აი იმან უფრო მეტად გამოიწვია მაგათი ემპათია და გაიხსნენ და მიხვდნენ, რომ აი მე მართლა მაინტერესებს მაგათი ცხოვრება და რა გაინტერესებდა კონკრეტულად მათი ცხოვრებაში? ხო, მე მაინტერესდა როგორ ცხოვრობენ, ხარ როგორ თქვი თავიდან ხანდაზმული ადამიანები, ანუ რისგან შედგება მათი ცხოვრება, რას აკეთებენ ყოველ დღე და იმ პირველი თავდაპირველი რისერჩით, რაც ზედაპირულად მქონდა გაკეთებული მუშაობის პარალელურად, შაბათკვირა დავდიოდი, ანუ მუშაობდი, დავდიოდი შაბათკვირა. ხო, და მან უკვე კარგად, ანუ ასუხები არ მქონდა კითხოს, მაინტერესებდა რას აკეთებენ მთელი დღე, აი რას აკეთებენ, იმიტომ რომ ზოგი ხო ვერ გადაადგილდება, ისე ვერ გადაადგილდება როგორც უნდა. და აღმოჩნდა, რომ არაფერს არ აკეთებენ, ანუ მთელი დღე თითქმის ატარებენ ლოდინში. და ვიფიქრე, რომ აი რა უნდა გადავიღო, ხა ეს არაფერი როგორ უნდა გადავიღო? ლოდინში ის ლოდინში არაფრის. ანუ სამი სამწუხაროდ აი არა, თითქმის არაფერს არ ელოდებიან, რას უნდა ელოდნენ. ერთადერთი შეიძლება აი შვილები მოვიდნენ, ისიც ძალიან იშვიათად მოდიან, იმიტომ რომ ყველა არის დაკავებული, შვილიშვილებიც ვისაც ყავს, ზოგს საერთოდ არ ყავს. ანუ თითქმის არაფრის მოლოდინში არ არიან. ხო, და ვფიქრობდი, რომ აი რა უნდა გადამეღო, რა უნდა გადამეღო ამ არაფრისგან. ხო, და უფრო და უფრო აი საკმაოდ დაბნეული ვიყავი რა, და მე რეკვე კამერა რო ჩამივარდა, ახლა შესაძლოა მომიცა საშუალება რომ კამერით გადამეღო, იყო მომენტები, რომ ვთქვათ გამდი კამერა, ვტოვებდი და მივდიოდი მე ყოფილას შემთხვევა, რომ ვთქვათ დირექტორის ოთახში დავტოვე კამერა, დირექტორმა იცოდა, რა თქმა უნდა, და ვუთხარი ჩავრთავ დავტოვებ და ერთი რა იქნება მაინტერესებს და აი მაგის მერე ვთქვათ რომ გადაიყო რაღაცა კამერა და მე მოვიდი სახლში და ნახე შავი მასალა, აი მივხვდი რა საინტერესო რაღაცები ხდებოდა, რომელსაც მე დაჟე ერთი დაკვირვებით ვერ ვხედავდი. ეს იყო მაგალითად ის, რომ შოთას უნდა ეკლესიის აშენება, რასაც მე ასე რისერჩით ვერ ჩავწვდი, ასე ვთქვათ. ხო, და მე უკვე დაიწყო ის მოვლენა, რომ დაიწყო ეს გადაბარგება, ეს თავისთავად უკვე იყო თემა.
მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მე სხვა ადამიანს რომ მივიდეს ახლა იქ და დაიწყოს რისერჩი და გადაღება, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგ საინტერესო სხვა ფილმს გადაიდებს. საერთოდ მთელი ამ გადაღების განმავლობაში მე არც ცოტა დაეჯახა მანქანა და დაბილიკა ვიო. თქვი იმ რომ პავლესო დაეჯახა მანქანა და ცუდად არის სამთავროში და მე წავედი რა თქმა უნდა სასწრაფოდ ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ანუ ექიმები ამბობენ ძიმე მდგომარეობაში და ალბათ სამწუხაროდ სავარაუდოდ ვერ გადარჩება, მაგრამ რომ გადარჩეს ჯობია რომ არ გადარჩეს, იმიტომ რომ დაზიანება აქვს სერიოზული ხელფემალზე და ხელკიდურებზე. ხო და უკვე შევედით მაგის ოთახში. და ეგ იყო ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ ჩემთვის შემზარავი მომენტი, იმიტომ რომ არაზრუს ეგეთ რაღაც არ დამეკეთებია, როცა სხვის ოთახში და სხვის სივრცეში შევდივარ. და არ დამოიწყება ის შეიძლება რამდენად ჩემთან ვადანაშაულებთ, რომ აი რატო შევდივარ მე ახლა პავლეს ოთახში და რატო ვიღებ ამას, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი, რომ ეგ არ მოეწონებოდა. და მთელი ამ გადაღების მომენტში პავლე იყო ყველაზე დუმარი და ყველაზე დუმარი გმირი, რომელიც არასდროს არ უშვებდა არავის თავისთან ახლოს. ყველა იყო მაგისგან შორს და დისტანცირებულად და ისი აზრები დადიოდა, რომ პავლეს ყავდა ოჯახი, არ ყავდა, ყავდა ცოლი, არ ყავდა, იმიტომ რომ ზოგს არ ჯეროდა. აი თვითონ ამბობდა, რომ დაიღუპა ავარიაში. სამწუხაროდ ისევე თვითონაც ავარიაში გარდაიცვალა, ამბობდა, რომ ცოლი დაიღუპა, მაგრამ ეს თითქმის არავის არ ჯეროდა, ამბობდა, რომ მოიგონა და რაღაც. და ქსოვდა მე ეს პავლე და თავის სიტყვით შეხედა რა ის არ უშვებდა. ჩვენ რო შევედით ადმინისტრაცია, რომ თქვა მოეძებნა კონტაქტები, მის უნდა დაკავშირებოდნენ პავლეს ამ ავადმყოფობის შემთხვევაში, ვერავინ ვერ იპოვეთ და აი ეს მომენტი იყო ჩვენთვის ძალიან შემზარავი და მე უკვე სამწუხაროდ რომ გარდაიცვალა, დაიწყო ეს ასე თქვა ნიუტების და მაგისი სივრცის დანაწილება, ასე თქვა და დადგა საკითხი თუ ვინ უნდა შესაძლოს პავლეს ოთახში. იმიტომ რომ თქვა ზოგი ცხოვრობს ორურად და ეს ორურად ცხოვრება უყვართ ჩვენი ცალკე ოთახში იყვნენ და დაიწყო საუბარი იმაზე, რომ პავლე გარდაიცვალა და ვინ უნდა შევიდეს პავლეს ოთახში. ხო და თქვა ჩვენ ანუ ეს არის ფრაგმენტი, რომელიც არ შევიდა ფილმში, მაგრამ სადაც ჩანს როგორ ხდება მთავარი თემა ამ ადამიანის გარდაცვალება, რომელთან ერთად ცხოვრობდნენ, ანუ მისი ქონების განაწილება იქნება ეს ოთახი თუ სხვა პირად ნიუტერია რა. გადაჭერით ხო და მე ეს ვაჩვენე. კი ბატონო. ეს წარმოთავნა დაგება. კი ბატონო, მაგით და თუმანი შესასვლელი. მომისმინა ლოგინზე გადაალაგე, რომ ეს ყველაფერი სანიტარს გავაწყდა. აი ესე იყო. დაუნიგო კაცებს. აი ეს პასუხს ჩვენ რა ჩაიცმენ თვილი. სალიცხები ეს უნდა. და გადასაგდები. ჰა? ხი. ეს გადაკეთებული. ხა. ხერხი რა ჯანდაბად გინდა? ო, აი მაშ რო ეს პრობლემა და კაფუჩე. ხი მაი გასა. ანაბაზი არ არის, მე სულ არ მომაკაფიდან აღარი მაგრამ. და სერვისება გვიყვა. გამომგზავნა თუ რა მომეგზავნა. ეს
Ай, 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 ай
پولی مات میسمونی ای سو مرا مرا پش مرا از چند دقیقه خارج است پول یه جنب ده می چمش شویش که از هوت دنی ها کنم این سینا رو შედიან სადაც მის ნიუტებს ეძებენ არა არა ეგ რა თქმა უნდა ეგ არის ატოებული და მაგის მერე ესეც რომ ჩაგვეს რომ ვფიქრეთ რომ აი ძალიან ზედმეტი და ცოტა მოსაწყენი და 11-ის მსგავსი იქნებოდა რომ შინაარსობრივად მე თქვენია რომ ძალიან საინტერესო და ამის ანუ რა ის საინტერესო სცენარი მის საერთებში და იმიტომ თუმცა ის თემა ანუ სიკვდილის შემდეგ ანუ სიკვდილი ანუ როგორც დამოკიდებული ემოციური თემა, რომელსაც შეიცვლის ეს მატერიალური და მატერიალისტური დამოკიდებულება, ეგ ხაზი მე მგონი ჩანს მაინც სხვა სცენებით. აი ეგ აღარ მოუყვებით ეს სცენებით, მაგრამ რაღაც ეგ ხაზი ჩანს ერთ-ერთ სცენაში. ხო, სადაც რომელსაც ქვია ზედა კუბოს სცენაზე თამარი კოფინი ინგლისურად რომელიც ნახავთ Facebook-ის გვერდზე. ხო, Facebook-ის გვერდზე არის, მაგრამ დიდი ვარიანტია, იმიტომ რომ მანდარიც ძალიან ასე ვთქვათ მატერიალისტური საუბრები კუბოსთან. ხო, ანუ მან მაქსენა შეიძლება რა თქვა, ეგ ჩანს რომ ვთქვათ რაღის ეს კუბო რა კაი დალამაც ხოა და ჩემი ქმნის უბრალოდ უფრო თქვათ ასე მოგრძალებული იყო და 500 ლარი და ეს უფრო იაფიქირს და აი ეგ თემები სხვაგან არის. ასე რომ რაღაც შენარჩუნებულია ეს თემა რაღაც არის სიკვდილთან და მე მატერიალისტურ დამოკიდებულებასთან კავშირში. ხო არა გაჩე კითხვა. ძალიან დიდი მადლობა გოგო მოხდით დიდი მადლობა რამე გაგვიზიარეთ მე მქონდა ბედნიერება თუ არ მქონდა ბედნიერება რომ მე ნახა ამ ფილმის შავი თუ ესეთაც საწესი ვერსია და მართლა საოცარი ფილმია ჩემი აზრით იმიტომ რომ ძალიან ბევრ მოულოდნელობას აღმოაჩენს მაყურებელი და ამისთვის რა ვიცი განსაკუთრებული მადლობა თქვენ და იმ სტილს მუშაობისას რაც აირჩიეთ რაც ჩვენთვის იყო რომ როგორ შეიძლება არ გაყოს სამუშაო ცხოვრების კანონი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ამ ფილმში შეიძლება ქონდეს სწორედ ეს არის რომ თქვენ არ იმუშავეთ იქ როგორც ასე ვთქვათ მხოლოდ ავტორებმა არამედ რაღაცნაირად მოახერხეთ რომ ამ ადამიანების ცხოვრების ნაწილი გამხდარიყავთ ზურგად გულწრფელად ერთი სული მაქვს როდის მოვა ოქტომბერი, როდესაც თქვენ კი არის ერთი წელი და დარჩენილი, მაგრამ როცა თქვენ აჩვენეთ ამ თქვენ ფილმს აუდიტორიას და მე აქ უკვე მართლაც ფილმის ჩვენება გვექნება. დიდი მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა.